Morigi დაძაბულობა ტაივანის სრუტეში, ჩინეთის სამხედრო ხომალდმა ძალიან ახლოს ჩაუვარა შეერთებული შტატების საზღვაო ფლოტის ერთ-ერთ ფლაგმანს, რაც ვაშინგტონმა მსოფლიოს ორ წამყვან ძალას შორის სახიფათო მანევრად შეაფასა. Ამ ფონზე პეკინში გასულ კვირას ოთხდღიანი ვიზიტით ამერიკის ხაზინის დეპარტამენტის მდივანი ჯანეტ იელინი ჩავიდა. Მაღალი დონის შეხვედრებზე საკითხების ფართო სპექტრი განიხილებოდა ვაჭრობით დაწყებული, გარემოს დაცვით და შპიონაჟით დამთავრებული. მცირე პროგრესის მიუხედავად იელინი ამბობს, რომ ორ ქვეყანას გრძელი The US and China have significant disagreements. შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის მნიშვნელოვანი უთანხმოებებია. მათი კომუნიკაცია გარკვევით და პირისპირ უნდა მოხდეს, თუმცა პრეზიდენტი ბაიდენი და მე ამერიკასა და ჩინეთს შორის ურთიერთობას დიდ ძალებს შორის კონფლიქტის ჭრილში არ განვიხილავთ. გვჯერა, რომ დედამიწა საკმარისად დიდია იმისთვის, რომ ჩვენი ორივე ქვეყანა ყვაოდეს. We believe that the world is big enough for both of our countries to thrive. ბოლო დროს შეერთებულ შტატებს და ჩინეთს შორის ურთიერთობის გაუარესებაში დიდი როლი ითამაშა ჩინეთის საჯაშუშო აეროსტატების ინციდენტებმა, რომლებიც ვაშინგტონმა ამერიკის და შემდეგ კანადის საჰაერო სივრციდან ჩამოაგდო. პეკინმა ეს ფაქტები ძალის გადაჭარბებულ გამოყენებად შეაფასა. სამწუხაროა, რომ საჰაერო ხომალდის მსგავსი მოულოდნელი ინციდენტების მთელი სერიის გამო ჩინეთს და ამერიკას შორის ურთიერთობებში სიძნელეები წარმოიშვა. ამან ხელი შეუშალა ორი სახელმწიფოს ლიდერებს შორის კონსენსუსის მიღწევას. ვისურვებით, რომ ამერიკულმა მხარემ უფრო რაციონალური და პრაქტიკული ქცევა არჩიოს, რათა ნაბიჯები ჩინეთისკენ გადადგას და დადებითი შენიშვნები ქმედებებად იქცეს ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობების სტაბილურობის და გაუმჯობესების მიზნით. პეკინში იელინის მიერ წინ წამოწეულ საკითხებს შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კლიმატის ცვლილებებთან ბრძოლა იყო. As the two largest economies in the world. როგორც მსოფლიოს ორი უდიდესი ეკონომიკის მქონე ქვეყნისთვის ჩვენს ინტერესებშია, რომ ამ გამოწვევების დაძლევაზე ერთობლივი მუშაობა გავწიოთ. ამას ჩვენგან მსოფლიოც მოელის. კლიმატური ცვლილებები კი გლობალურ გამოწვევათა სიის სათავეშია. შეერთებული შტატები და ჩინეთი ამ ეგზისტენციალურ საფრთხეს ერთად უნდა შეეჭიდონ. ხარები იელინის პეკინში ვიზიტისგან დიდ გარღვევას არ მოელოდნენ, თუმცა შეხვედრები მაინც მნიშვნელოვანი იყო, განსაკუთრებით ბოლო დროის ტურბულენტური მოვლენების ფონზე. ცოტა ხნის წინ ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ჩინელ კოლეგა სიძინპინს დიქტატორი უწოდა. Wall Street Journal-ის პუბლიკაციის მიხედვით კი ჩინეთს და კუბას შორის საიდუმლო შეთანხმება დაიდო. მის საფუძველზე ჰავანა პეკინს თავის ტერიტორიაზე ისეთი დანადგარების აშენების უფლებას მისცემს, რომელთაც ამერიკის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილიდან ინფორმაციის შეგროვების უნარი ექნება. Arash Arabasadi Maya Kvartskhava, Amerikis khma.